კავშირის მწვრთნელებმა დაიმართა ჩავამართვეს და მითხრეს რომ იმ ადამიანს შეეშალა შენ ეს თასი არ გეკუთვნოდა და ეკუთვნოდა პირველ ადგილს. ნუ მე რა თქმა უნდა დავაბრუნე ახლა. თავზევი ძალა არ იყო. Ორი ოქრო ავიღე დანიაში 99 წელს. კიდე ერთი ევროპა 95 წელი უკვე ეს საფრანგეთში. ეს მეორე ადგილია ოღონდ. ეს არის სოფლიოს თასი რუსეთში, სადაც ოლიმპიური ჩემპიონი ირინა კარავაევას მოუგე რუსეთში. ეს სენსაცია იყო მაშინ. და იყო 2000 წელი, სიდნეის ოლიმპიური თამაშების წინ. პირველი ჰონორარი. ჩატარდა პირველი ესეთი შეჯიბრი ლევოს თასი, რომელიც გახდა ფასიანი 2002 წელს. ეს პირველად ჩატარდა ბატონზე ხტომებში და 1000 ევრო იყო პრიზი. და ეს პირველი თასი ჩემი გამარჯვებაა. 2000 წელს, როგორც ისეთ ოლიმპიური ოჯახის კარი გაიღო ბატონზე ხტომებისთვის, პირველი ოლიმპიადა უპრობლემოდ მოპოვებული იქნა ლიცენზია. ხოლო ოლიმპიურ თამაშებზე კი მოხდა ესეთი დასანანის ფინალი, სადაც რუსუდანი ვარჯიშის სირთულით ყველაზე რთულ ვარჯიშს აკეთებდა, შესანიშნავად გაიარა მან ფინალური ვარჯიში. ვარჯიშის დამთავრების დროს დაფიქსირება გაჩერების იყო საჭირო, სადაც უკან გადადგა ფეხი და შეეხო დამზღვევ ლეიბს, რაც სავალალო გამოდგა ჩვენთვის, დაიკარგა ის სანუკვარი ოქროს მედალი, რომელიც დააგვირგვინებდა ნამდვილად რუსუდანის ამდენი ხნის სპორტულ კარიერას და მოიხსენებათ, რაც ყველანაირი ტიტული აქვს ოლიმპიური ჩემპიონობის გარდა. პირველი მსოფლიო თასი, თქვენ შეგიძლიათ აქ წაიკითხოთ, რომ პირველი ბატონზე ხტომების მსოფლიო თასი ჩატარდა და პირველი თასის მფლობელი ვიყავართ მე და ანა დოღონაძე. ეს ხარის სიმბოლო. პირველად საბჭოთა კავშირის პერიოდში, როდესაც გავაკეთე ყველაზე ურთულესი ვარჯიში, მომცეს ეს პრიზი. მსოფლიო რეკორდი რო დავამყარე, მივიღე ეს პრიზი. ეს ხშირად ჰქონდა შეჯიბრები გერმანიაში. ჩვენ საბჭოთა კავშირი გერმანია ერთმანეთს ვეჯიბრებოდით. საბჭოთა კავშირი ყოველთვის უგებდით და საუკეთესო სპორტსმენი მე ვინც იყო, მათ შორის აჯილდოებდნენ. აი დაუშვათ, მე მივიღე ესეთი პრიზი, შესაბამისად მივიღე ეს პრიზი სხვა წელიწად და მივიღე ეს. სამივე წელიწად საუკეთესო ვიყავი მე მაგ პერიოდში. ეს ერთ-ერთი საერთაშორისო ტურნირი იყო, გრენდსლანდის თასი, აქაც მსოფლიო რეკორდი დავამყარე. ვეხედავთ, ვარ საუკუნის სპორტსმენი, ლაურეატი ერთ-ერთი. ფაქტია, რომ მე ვარ მსოფლიოს ა კლასის ტანვარჯიშე სპორტსმენი. ეს არის ესპანეთის თასი, ერთ-ერთი ჩემი პირველი შეჯიბრი. ახალი უფროსი მწვრთნელი დაგვინიშნეს საბჭოთა კავშირში. და იმ ისეთ რთულ ვარჯიშებს ვაკეთებ, ბიჭებს უტოლდებოდა ეს ჩემი სირთულეები. უბრალოდ ბევრი ბიჭიც ვერ აკეთებდა იმ ვარჯიშებს, რა სირთულესაც მე ვაკეთებდი და რომ დამინახა ამ კაცმა ხოფერიას ჩაათვის ჩარვალი და კაცებს შეახტუნა და თავის ქალებში რა უნდაო გაოცებული დარჩა. ისეთ პერიოდში მომიწია ბოლო დროს მე ვარჯიში, რომ იყო ძალიან კრიზისული ფინანსური პრობლემები და 10 წელიწადში მე მსოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობა ვეღარ მივიღე. ჟურნალისტები გვეწმენენ საფრანგეთიდან და მითხეს მიდაბი, რომ ჩვენ გვაინტერესებს მსოფლიო ჩემპიონები როგორ ცხოვრობენ ამჟამად საქართველოში. ერთი დღე რუსებთან მოვიდნენ, მანამდე იყვნენ რუსეთ-კოსტანეთში, ფედერაციაში, ნახეს რაღაცა, მე სახლში მოვიდნენ. ერთი დღე რომ მოვიდნენ, ფორმალები გავუშალეთ, მეორე დღეს მოვიდნენ, ისევ ქართული ფორმალები არ დავარტუნა და მესამე დღეს რო ნახეს, რომ იგივე მდგომარეობა ვაპი და ვერ მითხრეს. ჩვენ მოვიდით როგორ ცხოვრობთ, როგორ ქეიპოს კი არა. ხო და მეც ავდი, მე ვთხარი, კარგი, მე ვთხარი, მაშინ გაჩვენებთ, მე ვთხარი. მარტო ეს კი არ არის, მე ვთხარი, მოხდონარი, მო არ არის ხარ, მე ვთხარი, ჩემი გარჯილა კიდე არა არის. ნეტობრიც გასხერს მოახლებდა ამირა. ოპრინდი ჩემთან მეცხალო. სულ ხელი გულზე გატარე. ჩაგი გრამგული სუბეში. პერიოდულად, როდესაც ამაქ თავისუფალი დრო, ვცდილობ სიცხეს მზეს გამოვექცევ, მოვიდე ბუნებაში.
ამ ეტაპზე დიშუთა ერთად ვარ ჩამოსული. Რაღაც რაღაცეებში ვერკვევი ბუნებასთან ამბოლო დროს ატომღაც ალბათ ასაკთან დაკავშირებით მოდის ეს ყველაფერი მომწონს სიახლოვე. ყველანაირად ვცდილობ დავათვალიერო ყველანაირი ხილი იქნება მცენარე იქნება გავერკვიო ქალბატონ ციური დეიდას ჩემი დის დედამთის ვეკითხები ამის თაობაზე თუ რა რომელი მცენარეა შესაბამისად ვცდილობ დავეხმარო იმიტომ რომ ქალბატონი ასაკშია ასევე ჩემი დიშვილი თათიაც მეხმარება ამ საქმეში და რა ვიცი პატარა რაღაცნაირად ვერთობით ხოლმე საწუხაროდ არ მოგხომე ხშირად ესეთი განტურთვის დღეები მაგრამ როდესაც ესე ხდება ყველანაირად ვცდილობ რომ შემოვირბინო ხოლმე მოვესიყვარულო ამ ხალხს და ჩემი გულის გავიხარისო და ცოტა განვიტვირთო. ჩვენ საკმაოდ კარგად უმუშავიათ. ყოჩაღე ფუტკრები მყავს. საფლეშ ყველაზე კარგი დეიდა მყავს, არ მახსოვს რამე მეთხოვოს მისთვის და უარია თქვა ჩემთვის. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვს, მაინც ახერხებს რაღაცნაირად ჩვენთან დროს გატარებას. სადმე წასვლა იქნება თუ რა იქნება, არასდროს არ გვეუბნება უარს. ძალიან კარგი ხასიათი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ შეიძლება რაღაც პრობლემა ქონდეს ადამიანს, მაინც ცდილობს, რომ თავი ხელში აიყვანოს და ყველანაირად ჩვენს გვერდით არის, რაც არ უნდა მოხდეს. და რა ვიცი, სიტყვები არ მყოფნის მასზე სალაპარაკოდ და ძალიან მიყვარს. რადგან თათიასთან ერთად ზივარ, ახლა ერთი პატარა კურიოზული ამბავი მინდა გიამბოთ. მის სპორტულ კარიერასთან დაკავშირებით, რატომ არ გახსა ის დიდი სპორტსმენი? ერთ პერიოდში ქონდა სურვილი, რომ ბატუტზე ევლო. Ну, იყო ისეთი დრო, როდესაც ის პატარა იყო, მაშინ სახელმწიფოს დაფინანსება არ ქონდა და ჩვენი სახსრებით რაღაცნაირად თუ ვცდილობდით, რომ ბავშვებისთვის ჩვენთან შეგვეძინა რამე საჩუქრები, რაღაც წამახალისებლები, წამახალისებელი და ერთ-ერთ შეჯიბზე თათიამ აღარ მახსოვრებელი ადგილი დაიკავა და მედალი რო დავკიდეთ შეჭამა. დაიბადება კითხვა, როგორ უნდა შეიჭამოს მედალი. Ну медали იყო машин шоколадის და ოქროს ქაღალდში იყო გახვეული და რო გამოვედი ბავშვს 5 წუთიც არ ეკიდა ეს медали გულზე რო იმ წუთში მოიწვა და შეჭამა ყოველთვის მეჩხუბებოდა ჭამასთან დაკავშირებით და რა ვიცი მინდა ვთქვა რომ დეიდას დამსახურება არა დღეს ფორმენტასთან არ დავდივარ ბავშვებიდან ერთი აუხდენელი ოცნება მქონდა აქამდე არ ამიხსა მაგრამ არა მგონია ახლა ამიხდეს. მთელი ბავშვობის პერიოდში მქონდა ყელის პრობლემა და მიკრძალავდნენ ნაყინის ჭამას. და რო ჩამოევლინა ნაყინის გამყიდველი, ყოველთვის მშურდა მისი და მინდოდა მის ადგილზე ყოფილიყავი, რომ ბევრი ნაყინი მეჭამა. რუსუდანის კარიერა 2004 წელს დამთავრდა. ამის შემდეგ იგი სპორტსმენობის დროსაც ხელმძღვანელობდა ფედერაციის ერთ-ერთ სახეს, რომელიც ბატუძე ხტომებია და იყო და დღესაც არის ვიცე-პრეზიდენტი და წარმატებით უძღვება ამ თანამდებობას. აგრეთვე აღსანიშნავია მისი მოღვაწეობა საჭთა ფორუმში. მან ორჯერ შესანიშნავად გაიარა მსაჯობის სემინარი და დღეს უკვე აგერ არის უმაღლესი მეორე კატეგორიის მსაჯი და ყველა დიდ შეჯიბრზე მას განსაკუთრებულ ნდობას უცხადებენ. როგორც სოფლიო ევროპის ჩემპიონატზე, სოფლიო სტაციებზე იგი წარმატებულად მსაჯობს, ფინალურ ასპარეზობებს. მას შემოთავაზება ჰქონდა და კენსიყრი და აღსანიშნავია საერთაშორისო ფედერაციის ტექნიკურ კომიტეტში, სადაც თითქმის ყველა კანდიდატს აჯობა მხოლოდ ერთი ქული წააგო ბულგარელ წარმომადგენელთან და მომავალში იმედი გვაქვს, რომ კენს კიდე იყრის. კალბატონი რუსუდანი გახლავთ. ქართული ბატუძე ხტომების სკოლის ლეგენდა. მას მე რაც შეიცვალა ძღობა ფორმაცია, ბატუტი და სპორტის ყველა სახეობები აღმოჩნდნენ კრახის წინაშე. ბევრი სახეობა საერთოდ დადუმდა,
შენარჩუნებული იქნა ბატუტზე ხტომები, გარკვეულწილად ჩვენი რუსიკოს იმიჯისა და ხატრის საშუალებით. Გვაქვს იმედი და სურვილი, რომ თავისი ამ გამოცდილებით და დიდი ავტორიტეტით ამ ოლიმპიურ ციკლში ვარ, მაგრამ შემდგომ ოლიმპიურ ციკლში რუსიკო ვიხილოთ ევროპის ან მსოფლიო ფედერაციების შემადგენლობაში. იქ არის უამრავი განყოფილებები, სადაც რუსიკოს ხელწიფება, რომ ჯერ ალბათ რიგით წევრად, ხოლო შემდგომ ხელმძღვანელად დაემკვიდროს საერთაშორისო ამბლუაში თავის სახელი ისევე განავითაროს, როგორც მას ეს სპორტში ჩვეოდა. Მათყვარდა სიტყვის გამტეხი ადამიანები. არ მიყვარს ისეთი ადამიანები, რომლებიც სხვაში მხოლოდ სიცოცხლეებს. არ მიყვარს მარტოობა, სიცხე და ცხვრის ხორცი. მიყვარს ღიმილიანი და ხალისიანი ადამიანები. ძალიან მიყვარს მოხუცები და პატარა ბავშვები. კეთილი, თანდაბალი ადამიანები, რომლებიც ჩუმა და უხმოთ აკეთებენ თარიან საქმეს. მიყვარს პიციან ტაბიძე, გია ყანჩელი და თბილისის ქუჩებში ხეტიალი. მომავალ თაობას მინდა მიმართო. ბავშვებო, დაკავდით სპორტით. თუ არ იქნებით მსოფლიოს და ოლიმპიური ჩემპიონები, ეს აუცილებელი არ არის. მთავარია თქვენ ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვროთ. იყოთ ჯანმრთელები, შექმნათ ჯანმრთელი ოჯახები და მე დარწმუნებული ვარ, თუკი თქვენ თქვენ სახეობას მიაგნებთ, მაქსიმუმს ჩადებთ და თქვენი თავის რეალიზაციას გააკეთებთ და შრომას და ძალას არ დაიშურეთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენგან ყველა მსოფლიოს ჩემპიონი თუ არა, საქართველოს ჩემპიონი მაინც გახდება ან საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული და თქვენ ასახელებთ ჩვენს ქვეყანას და დაანახებთ თქვენ მსოფლიოს თუ რა ძლიერი და კარგი ერი ვართ ჩვენ ქართველები. Bağala da bağala Nazlı sen bize bize Şanı talep soğukta Sinatris Oy bakalım da çağla Çağla ya Çağla ya Çağla ya